კონკრეტულად უნდა დაათვალიეროს სკაში საკვების მარაგების ოდენობა, რამდენია, უნდა შეაფასოს ეს ვიზუალურად. ეგ თუ აღმოჩნდება, რომ 20 კილოგრამზე ნაკლებია, მაშინ დამატებით უკვე უნდა მიეცეს ფუტკარს, იმისათვის, რომ ზამთარი გამოიზამთროს წარმატებულად. ტელონური კვებისთვის ვიყენებთ ორი საშუალება გაგვაჩნია მეფუტკრებს, ესა კანდი, რომელიც არის ცომისებრი მასა, რომელიც მიიღება თაფლისა და შაქრის პუდრის შერევით. მეორე ვარიანტი არის ალტერნატიული საკვები, არის ინმესირებული შაქრის სიროფი, რომელიც დაშლილია მარტივ შაქრებად და აი ამ პერიოდში ღებულობს ცომისებ კონსისტენციას და შესაძლებელია ესეც გამოვიყენოთ. უნდა განვარჩიოთ, როდის ვაჭმევთ ფუტკარს შაქარს. თუ ვაჭმევთ აი ამ პერიოდში, ეს დანაშაული არ არის პირიქით. პირიქით ეს ეხმარება ოჯახებს, რომ წარმატებულად გამოიზამთროს, მაგრამ თუ კი ყველა მიმდინარეობს იმ პერიოდში, როდესაც აქტიური ღალიანობაა და ფუტკარს აქტიურად მოაქვს ნექტარი, ამ პერიოდში თუ მივცემთ შაქარს, ეს დანაშაულია, დანაშაულად ითვლება, ანუ ეს ფალსიფიკაციას ეწევა მაშინ ესე განაცხადოს. გაზაფხულზე უნდა შეიფუთოს იმისათვის, რომ ოჯახში უკვე დადგინდეს ის ტემპერატურა, მიიღწიოს ის ტემპერატურა, რომელიც უკვე განაყოფიერებისთვის, გამრავლებისთვის და ოჯახის გაძლიერებისთვისაც საჭირო. შეფუთვა ჭირდება გაზაფხულზე და არა ზამთარში. ანუ ფუტკარს ეშინია სინესტის და არა სიცივის. სიცივე შეგვიძლია გამოიზამთროს მინუს 20, მინუს 30 გრადუსზე უპრობლემოდ. მთავარია სინესტის პრობლემა არ შეიქმნას. ამიტომ ჩვენ ცდილობთ, რომ აი ესეთ ფორმით გამოვაზამთროთ ხოლმე. ნატურალური თაფლი შეიძლება იყოს სხვადასხვა ფერის, სხვადასხვა კონსისტენციის, სხვადასხვა საგემოვნო თვისებების მატარებელი. ეს თაფლი შემოდგომის ბოლოს ღებულობს წვრილად კრისტალიზებულ ფორმას და ფერი არის სასიამოვნო, ნაზი არომატებით გამოირჩევა. თუ მკვეთრად გამოხატული სუბნელები, მკვეთრად გამოხატული არომატები აქვს, ეს ნიშნავს, რომ რაღაც ისე არ არის, როგორც უნდა იყოს.